ამ გაკვეთილში ჯონი საუბრობს მსჯავრდადების, ავადმყოფობის და ნაკლოვანებების წყაროზე და გვიჩვენებს ღმერთის გულს და მის ნებას, როცა სირთულეებს ვეჯახებით. Welcome to session 5. მოგესალმებით სასწავლო პროგრამის შეოპოვარის მეხუთე გაკვეთილზე. ხომ გიხარიათ აქ ყოფნა? ეს ჩვენი მეხუთე გაკვეთილია და მის თემას წარმოადგენს ვინ დგას სირთულეების მიღმა. ჩვენ დღეს შევეხებით წიგნის მეშვიდე თავს. დაბრძანდით და შევუდგეთ თემის განხილვას. ეს გაკვეთილი მინდა დავიწყო წმინდა წერილის იმ ადგილით, რომელიც ძალიან მიყვარს. ესაა ფილიპელთა 1:29. ამზადხართ? პავლე ამბობს, ვინაიდან ქრისტეს გულისთვის მოგეცათ, თუ მხოლოდ ამ სიტყვებს წავიკითხავთ, არ გვეცოდინება ამ ადგილის დასკვნითი ნაწილი და გვებადაა კითხვა, რა მოგეცა? რა ხმაა ჩემთვის გამზადებული, ხვდებით რას ვამბობ. მოდით მოусმინოთ პავლეს. ვინაიდან ქრისტეს გულისთვის მოგეცათ თქვენ, არამარტო წმენა, არამედ მისთვის ტანჯვაც. ნახეთ ტანჯვაც. როგორ გავიგოთ ეს? ადამიანის გონებისათვის ეს გაუგებარია. ერთი წუთით, მომეცა მხოლოდ რწმენა, არამედ მისი სახელისათვის ტანჯვაც? გესმით? რამდენმა თქვენგან მაიცის, რომ ღმერთი არავის ატყუებს, ტყუილი მისთვის უცხოა. მას ამის გაკეთება არ შეუძლია, რადგან ეს ღმერთია და ტყუილი მისთვის უცხოა. რატომ არის ეს ესოდენ სასიხარულო აღთქმა? გესმით, რას ვამბობ? რატომ არის ეს ესოდენ სასიხარულო აღთქმა? იმიტომ, რომ რაც დიდია ბრძოლა, მით დიდია გამარჯვება. ამინ. გამოცდილი ჯარისკაცი გამუდმებით წვრთნაშია. იგი გულმოდგინედ ემზადება ბრძოლისათვის. რატომ? იმიტომ, რომ იგი ენთუზიაზმით იყურება წინ და ელის უწყებას ბრძოლის დაწყების შესახებ. რატომ არის იგი ასეთი ენთუზიაზმით განწყობილი? იმიტომ, რომ მას ეძლევა შესაძლებლობა თავის მეფეს დიდება და პატივი, ხალხს კი სიკეთე მოუტანოს. ის სიხარულით ელოდება ბრძოლის დაწყებას, რათა საბოლოოდ გამარჯვება მოიპოვოს, რაც სიკეთეს მოუტანს მის სამეფოს. გესმით ჩემი? შენიტყვი, მაგრამ ჯონ, მე არ ვარ მეომარი. აი რას გეტყვით ამის შესახებ. თუ ქრისტეში ხარ, მაშინ ნამდვილად ჯარისკაცი ხარ. რამე თუ ქრისტეს თესლია შენს გულში ჩადებული, ქრისტე კი ყველაზე დიდი მეომარია, ვისაც კი ოდესმე უცხოვრია დედამიწაზე. ის მთელ სამყაროში ყველაზე დიდი მებრძოლია. ის წარმოდგენილია, როგორც ცხენზე ამხედრებული მეომარი, რომლის პირიდან გამოდის ბასრი მახვილი. ის გულადი მებრძოლია. ამინ. ახალი აღთქმა გამუდმებით გვახსენებს ბრძოლის შესახებ. პავლე წერს: ეს სპორტული შეჯიბრი არ არის, რომელიც დასასრულის შემდეგ რამდენიმე საათში დაიწყებას მიეცემა. ეს ბრძოლა, რომელსაც სამკვდრო სასიცოცხლო მნიშვნელობა გააჩნია და ის ეშმაკის და მისი დემონების წინააღმდეგაა მიმართული. ეს არის ეფესელთა 6:12 მუხლი. ახლა კი ვნახოთ, რა წერია 2 კორინთელთა 10 თავში. ვინაიდან თუმცა ხორცში დავდივართ, ხორციელად არ ვიბრძვით. ჩვენ ღმერთის ძლიერი იარაღით ვიბრძვით. აი რა წერია ტიმოთეს მიმართ 2:13 მუხლებში. პავლე შეაგონებს ტიმოთეს: იტანჯე ჩემთან ერთად, როგორც იესო ქრისტეს კეთილმა მეომარმა. არც ერთი მეომარი არ შეიბორკება ცხოვრებისეული საქმეებით, რათა ამოს მხედართ მთავარს. გახსოვდეს, ქრისტეში შენ ხარ მეომარი, შენ ხარ ჯარისკაცი და როგორც ჯარისკაცი არჩევანის წინაშე დგახარ. როგორც მეომარმა შეგიძლია აერჩიოს სილაჩრე და გაიქცე ბრძოლის ველიდან. ამ შემთხვევაში გაგიხსენებენ როგორც დეზერტირს. ან და აერჩიო გმირის გზა. ჩაება ბრძოლაში და გაიმარჯვო. ამ შემთხვევაში კი შენი მეფე ისაგან ქებას დაიმსახურე. შენი გული ანთებულია, რომ ამო მეფეს, აი შენი ხორცი კი ხელ შეგიშლის. თუ ამის უფლებას მისცემ, იგი იბატონებს და უარს გათქმევინებს ბრძოლაზე. ჩვენ ვართ მეომრები, შეგიძლია თქვა ამინ. აი ერთი კარგი ამბავი: თქვენ არასდროს წააგებთ ბრძოლას. ან უკეთესია თუ ვიტყვი: არასდროს გეკნებათ წაგების მიზეზი, რადგან ფლობთ აღთქმას. ნახეთ, 2 კორინთელთა 2:14 პავლე ამბობს: მაგრამ მადლობა ღმერთს, რომელიც ყოველთვის ყურადღება მიექცეთ, ყოველთვის და არაზოგჯერ ლევას გვანიჭებს ქრისტეში. გესმით, რას ვამბობ? წინა გაკვეთილზე იესოს ნათლობაზე გავამახვილეთ ყურადღება. იესო მოინათლა მდინარე იორდანეში და მასზე გადმოვიდა სული წმინდა. ჩვენ ალბათ ვფიქრობთ, საუკეთესო დრო ამსახურების დასაწყებად საჭიროა შეიქმნას მარკეტინგული და სარეკლამო ჯგუფები, ფართოდ გაიშალოს მსახურება, რადგან უკვე 30 წელია ვემზადები. მაგრამ როგორ მოიქცა ღმერთი? ღმერთმა იგი უდაბნოში წაიყვანა, სადაც 40 დღე და 40 ღამე იცდებოდა. ჩვენ უკვე დავსვით წინა გაკვეთილზე ეს კითხვა: ღმერთი ჩაგრავს თავის შვილებს? პასუხი არის: არა, რა თქმა უნდა, არა. 1000ჯერ და 1000000ჯერ არა. ღმერთი არ ჩაგრავს შვილებს. ჩვენ უკვე ვისწავლეთ პრინციპი, რომ ღმერთი არასდროს შეგვიყვანს განსაცდელში, სანამ არ მოგცემს მასზე გამარჯვების ძალას. შეგიძლიათ თქვათ ამინ.
მოდით გავიხსენოთ შემთხვევა, როცა ქარიშხალი ამოვარდა ზღვაზე. იცით, იესო მართლა მთელი დღე ხალხს ასწავლიდა და ძალიან დაიღალა. წარმომიდგენია, რას გრძნობდა იგი. თავად მიქადაგია დღეში 4-5 საათი და ისე დავღლილ ვარ, რომ სახლში მისულ სიტყვაც ვეღარ მითხავს. მახსოვს სასტუმროდან მიმავალი, როგორ ვებრძოდი ძილს და მიუხედავად ჩემი დიდი მცდელობისა, მაინც დამეძინა მძღოლის მკლავზე. გამეღვიძა მაშინ, როცა უკვე სასტუმროდან ვიყავით მისულები. ახლა წარმოიდგინეთ იესოს სიტუაცია. ისინი ზღვაში არიან, რადგან გალილეის ზღვის მეორე მხარეს იესოს კიდევ ერთი მსახურება ელოდება. იესო ისეთი დაღლილია, რომ ნავში ჩაჯდა თუ არა, მაშინვე ჩაეძინა. და იცით რა? მას ღრმად და ტკბილად ჩაეძინა. ზღვაზე საშინელი ქარიშხალი ამოვარდა. მხედველობაში მაქვს შტორმი, რომელიც სიცოცხლისათვის საშიშია. ნავში მყოფთაგან 4 გამოცდილი მეთევზე იყო, ეს არ დაგვავიწყდეს. მთელი ცხოვრება ზღვაში აქვთ გატარებული. მათ კარგად იციან ზღვასთან დაკავშირებული სირთულეების შესახებ და გამკლავებად შეუძლიათ. მათ კარგად იციან, რომ არის საშუალო სიძლიერე შტორმი და ძლიერი შტორმი და სიცოცხლისათვის საშიში შტორმიც. ისინი არ იყვნენ შიშრები და მათ ბევრი ქარიშხალი გადაუტანიათ, მაგრამ ეს ჩვეულებრივი ქარიშხალი არ ყოფილა. ტალღები ერთმანეთს ეხეთქებოდნენ და ნავს ატორტმანებდნენ. მათ კარგად ესმით, რომ შეიძლება დაიღუპნონ. და როგორ მოიქცნენ? ვერაფერი რომ ვერ გააწყეს, იესო გააღვიძეს. ვერ ხედავ ვიღუპებით, ეუბნებიან. იესო იღუძებს ნავის კიჩოსთან, მიდის და ქარიშხალს აწყნარებს. ქარიშხალი მისი ბრძანების შესაბამისად ჩადგა. ერთ კითხვას დაგისვავთ. როგორ ფიქრობთ, როდესაც იესოს ჩაეძინა და შტორმი ამოვარდა, სულიწმინდა და მამა შეშინებულები იყვნენ? წარმოიდგინეთ, რომ ისინი ერთმანეთში ფჭობდნენ. ამას ვერ გავუმკლავდებით. ასეთი ქარიშხლის ამოვარდნას არ ველოდით. როგორ მოვიქცეთ? გახსოვთ, რა თქვა იესომ? რასაც მამა აკეთებს, მეც იმას ვევაკეთებ. ეს მამა მუთხრა, მათ ნავში ჩამცხნარ იყვნენ და მეორე ნაპირისაკენ გაეცურათ. ხომ არ ფიქრობთ, რომ სულიწმინდა პანიკამ მოიცვა? ო, არა, რატომ ვუთხარით იესოს, რომ მეორე ნაპირზე გადასულიყო? დიდი შეცდომა დაუშვით. ასეთი ქარიშხლის ამოვარდნას არ ველოდით. ღმერთო, ჩემო, ყველანი დაიხოცებიან. ნეტა არ გვეთქვა იესოსათვის ნავში ჩამცხნარიყო. რა თქმა უნდა, ეს ასე არ ყოფილა, რადგან ღმერთმა იცის დასაწყისი და იცის დასასრულიც. მან იცოდა, რომ ქარიშხალი ამოვარდებოდა. მან აიყვანა იესო ნავში, მიუხედავად იმისა, რომ იცოდა მოსალოდნელი საშინელი ქარიშხალის შესახებ. გახსოვდეთ, ღმერთი არასდროს შეგიყვანს ქარტეხილში, ვიდრე არ მოგცემს მასზე გამარჯვების ძალას. მნიშვნელობა არ აქვს, რა სახის ქარიშხალთან გიწევს შეჯახება. იქნება ეს ფიზიკური, ფინანსური, თუ ცდილობთ ადამიანების ქრისტესათვის მოპოვებას. ღმერთმა მოგცა ძალა, რათა ყველა ეს ქარიშხალი დაძლიო, რომელიც მან მოავლინა. ამინ. იესო იღუძებს და ქარიშხალს აწყნარებს. შემდეგ მოწაფეებს ეკითხება, რატომ ხართ ასეთი მშიშრები? რატომ არა გაქვთ რწმენა? აი ეს მესმის. მომწონს, როგორ მიმართავს ნავზე მყოფ მოწაფეებს. დავკითხულობთ რა ამ ისტორიას საქმეთა წიგნში, ვხედავთ, რომ არც ერთი მათგანი არ ცდილობს თავის გამართლებას. რატომ? იმიტომ, რომ იესო არასდროს აძლევდა მათ იმის უფლებას, რომ ადამიანური თეოლოგია შეეთხზათ. ფიქრობ, ღმერთმა ამ ყველაფერში იმიტომ გაგატარათ, რომ რაღაც ესწავლებინა თქვენთვის. ღმერთო ჩემო, რა სისულელეა. იესო არ დაუშვებდა, რომ ასეთი თეოლოგია განვითარებულიყო. იცით ეს? მან უბრალოდ უთხრა, თქვენ არ გაქვთ რწმენა, სად არის თქვენი რწმენა? რატომ უსაყვედურა იესომ გამოსილი მეზღვაურებს ასე მკაცრად? მანამ სანამ ნაპირს დატოვებდნენ, იესომ ასე მიმართა მათ: გადავცუროთ გაღმა. მას არ უთქავს: გავცურათ ნახევარ გზას და მერე ჩავიძირებით. მათ უნდა სწორნოდათ, რომ იესოს სიტყვებში საკმარისი ძალა იყო, რომლის მეშვეობითაც მეორე ნაპირზე გადასვლა შეძლებდნენ. იესო ღმერთის ძია. ყველაფერი, რაც მას ჭირდებოდათ, იყო სიტყვა: გადავცუროთ გაღმა ნაპირზე. ამ სიტყვებში საკმარისი ძალა იყო, რომ თავად დამდგარიყვნენ ნავის კიჩოზე და შეეძახათ: ქარიშხალო, ვერ დაგუპავ და ვერ შეგვაჩერებ. ჩვენ მახსენელმა გვითხრა: წადით, ასე რომ ჩამოგვეცალა გზიდან. აი ასე უნდა მოქცეულიყვნენ და იესოსათვის ძილის საშუალება მიეცათ. მათ არაცალეს იესოს კარგად გამოეძინა. ალბათ ამიტომ იყო იგი მათ მიმართ ასეთი მკაცრი. ხომ ხვდებით, რასაც ვამბობ? ისინი, ვინც მეფობენ სიცოცხლეში და ისინი, ვინც დამარცხნენ ერთმანეთისაგან, განსხვავდებიან იმის ცოდნით, რომ ჩვეულებრივი ადამიანებისაგან განსხვავებით ჩვენ ფლობთ ძალას მათ წინააღმდეგ საბრძოლველად. ასე რომ, ბოლომდე შეუპოვლად უნდა ვიბრძოლოთ, ვიდრე არ გავიმარჯვებთ. გესმით? ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ მანამ, სანამ არ გავიმარჯვებთ. ამინ. ამ სიტუაციის პირისპირ მოწაფეები მარტო რომ აღმოჩენილიყვნენ, ალბათ დაიხოცებოდნენ. მაგრამ მოდით ვნახოთ, რა შედეგი მოჰყვა იესოს შეუპოვრობას. ჯერ ერთი, მოწაფეები გადაარჩინან დაღუპვას. მეორეც, გაღმა ნაპირზე შეპყრობილი კაცის გაათავისუფლა. და ეს ყველაფერი არ არის. ის გამოჯამრთელებული კაცი წავიდა და დეკაპოლისის 10 ქალაქს ღვთის სასუფევლის შესახებ უქადაგა. და ეს ყველაფერი იმიტომ, რომ იესომ გადაწყვიტა შებრძოლებოდა ქარიშხალს იმ დროს, როცა მოციქულებმა მარცხი და სიკვდილი აერჩიეს. ხედავთ განსხვავებას. კარგი ქადაგება. ამინ.
დღეს მოციქულებისათვის რომ გვეკითხა, ღირდა კი ამდენ ტანჯვად იმ კაცის განკურნება, უყოყმანოდ გვიპასუხებდნენ ნამდვილად ღირდა. მოდით მეორე შემთხვევაც განვიხილოთ, პავლე. მოციქული სულიწმინდა იერუსალიმში წაიყვანეს აქადაგებლად, მოისმინეთ რას ამბობს იგი. აჰა, სულის მიერ შეკრული მივდივარ იერუსალიმში და რა შემემთხვევა არ ვიცი. მხოლოდ სულიწმინდა მიმოწმებს ქალაქიდან ქალაქში და მეუბნება, რომ ბორკილები და გასაჭირი მელის. ბერძნულ ენაზე სიტყვა განსაცდელი ან ტანჯვა ჟღერს როგორც თლიფსის, ასე რომ სულიწმინდა პავლე ისეთ ადგილას წაიყვანა, სადაც დიდი სირთულეები შეხვდებოდა. რა შედეგი მოჰყვა პავლეს შეუპოვრობას? სახარება არა მხოლოდ ებრაელებმა და წარმართებმა მოისმინეს, არამედ რომის იმპერიაში მცხოვრებმა მრავალმა ადამიანმა. ჯარისკაცებმა, მოსამართლეებმა, რეგიონის მართველებმა და თავად კეისარმაც კი. და ეს ყველაფერი მოხდა იმ ერთი კაცის მეშვეობით, რომელიც სულიწმინდამ განსაცდელებში გაატარა. პავლე მზად იყო შეხვედრო და ქარიშხლებს და გაემარჯვა. კარგი ქადაგება, ამინ. ღმერთმა იცოდა, რომ პავლეს სირთულეები იმიტომ შეხვდებოდა, რომ ცოდვით დაცემული ქვეყნიერება ღმერთის გზებს ეწინააღმდეგება. სიყვარულის გამო პავლე დაემორჩილა ღმერთს და ამიტომაც მიეცა ძალა განსაცდელის დასაძლევად, ხვდებით? შემდგომში პავლე თვითონ ამბობს: ყველაფრისაგან ხედველობაში აქვს დევნა, გაჭირვება და ტანჯვა, გვიხსნა უფალმა, მეორე ტიმოთეს 3:11. პავლეს სიტყვები ფსალმუნის გამოძახილია, სადაც წერია: ღმერთმა ყოველგვარ გაჭირვებას გადამარჩინა. არა 98%-ით, არა 99%-ით, არამედ ყოველგვარი განსაცდელისგან. ეს ნიშნავს, რომ 100%-ით გაათავისუფლა, ამინ. ამინ. ნებამომეცით ეს განმარტოს შვილების აღზრდის პრინციპიდან. იცით, ჩვენი უფროსი შვილი მედალი ზავამოყოთ ჩვენი ოთხი ვაჟით. წლების მანძილზე ვამბობ ღმერთო, ისინი შენი შვილები არიან და არა ჩვენი. ჩვენ მხოლოდ ვზრუნავთ იმაზე, რაც შენ გეკუთვნის და ისინი არიან ყველაზე შესანიშნავი ახალგაზრდები. მიკერძოებული არა ვარ. როდესაც ჩვენი პირველი შვილი ედისონის სკოლაში მივიყვანეთ, კლასელებმა აბუჩა დაიგდეს და სულ დასწინებდნენ. რამდენიმეჯერ მე სახლში ატირებული დაბრუნდა იმის გამო, რომ მოედანზე ბავშვებმა იგი მასკრა დაიგდეს. ყოველდღე გვიყვებოდა, როგორ დასცინობდნენ თანაკლასელები. ყოველდღე განაწყენებული მოდიოდა სკოლიდან. იმედია მიმიხვდებით, როგორც მამას რისი გაკეთების სურვილი მიჩნებოდა ხოლმე. მინდოდა მივსულიყავი ერთი ორი ალიყური მეთავაზებინა მათთვის და მკაცრად გამეფრთხილებინა: აღარ გაბედოთ ჩემი შვილის შეწუხება. მაგრამ ასეთი დამოკიდებულება სამ პრობლემას წარმოშობდა. პირველი ის, რომ ჩემი ეს ქმედება ღმერთისათვის მაინც და მაინც მოსაწონი ვერ იქნებოდა. მეორე, ასეთი მოქმედება ედისონის ხასიათის ჩამოყალიბებაში უარყოფითად იმოქმედებდა და მესამე, იურიდიულად მე არ მქონდა მოედანზე ასე მოქცევა ისუფლება. იქ ჩემ შვილს უნდა ემეფა და არა მე მის მშობელს. მას თავად უნდა მოეპოვებინა ავტორიტეტი. ლიზამ და მე გადავწყვიტეთ ედისონისათვის გვესწავლებინა სირთულეებთან გამკლავება. ყოველ საღამოს ველაპარაკებოდით, თუ როგორ გაეძლო სირთულეებისათვის, რომელიც მასზე დაცინვის სახით იყო მოვლენილი. იგი ყოველდღე ახალი წარმატებით ბრუნდებოდა. იცით რა მოხდა? ბავშვობიდანვე ისწავლა კონფლიქტების მოგვარება და რთული სიტუაციების დაძლევა. ამის შედეგად შეიძინა ძალიან კარგი უნარჩვევები, მან ისწავლა ადამიანებთან ურთიერთობა. 18 წლის ასაკში იგი ჩვენი მსახურების პირველი საფეხურის შრომლებს შეუერთდა. მახსოვს ხელმძღვანელებს უთხარი, რომ ედისონს განსაკუთრებულად არ უნდა მოპყრობოდნენ მხოლოდ იმიტომ, რომ ის ჩვენი შვილი იყო. 6 თვის შემდეგ ლიდერებმა მითხრეს, ჩვენ გვინდა ედისონი ეკლესიათა შორის ურთიერთობების განყოფილებაში ხელმძღვანელად დაინიშნოს. ედისონის ხელმძღვანელად დანიშნვის შემდეგ ამ განყოფილებამ მნიშვნელოვნად წაიწია წინ. რატომ? მან არა მხოლოდ განყოფილების თანამშრომლების ნდობა მოიპოვა, არამედ ყველა მსახურის, როგორც თინეიჯერის, ასევე 60 წელს მიღწეული ქრისტიანების, რადგან ხედავდნენ, რამდენად ბრძნულ გადაწყვეტილებებს ღებულობდა იგი კონფლიქტების წარმოშობის დროს. დღეს ის ჩვენი მსახურების მნიშვნელოვანი თანამშრომელია. რატომ? ეს 25 წლის ახალგაზრდა კაცი ფლობს საოცარ სიბრძნეს იმისათვის, რომ ურთიერთობები მართოს. გულწრფელად გეტყვით, ის ჩემზე უკეთესია, ბევრად უკეთ აგებს ურთიერთობებს. საიდან აქვს მას ეს? ეს მოედანზე ურთიერთობის შედეგია. მამიკი ვარიგებდა, უზიარებდა სიბრძნეს. აი, ამიტომ ამბობს იაკობი: სიხარულით ჩათვალეთ, როდესაც მრავალნაირ განსაცდელში ცვივდებით. იაკობი ასევე ამბობს: თუ რომელიმე თქვენგან საკლია სიბრძნეს, თხოვოს ღმერთს და მიეცემა რწმენის და ეჭვის გარეშე თხოვოს, ამინ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეს ნამდვილი შეფკოლების ქვაა ბევრი ადამიანის ისათვის, განსაკუთრებით ცხოვრების სამ მთავარ სფეროში. განხილული მაგალითები გვიჩვენებენ, რომ ღმერთი არ არის სირთულეების წყარო. ეს ყოველივე ასია? ამ საკითხში კარგად უნდა გავერკვეთ, რადგან თუ ოდნავ მაინც ვუშვებთ იმას, რომ ჩვენს ცხოვრებაში არსებული ამა თუ იმ განსაცდელის ინიციატორი ღმერთია, შესაძლოა აღარ ვიბრძოლოთ გამარჯვებისათვის ისე, როგორც საჭიროა. ომში მიმავალმა ჯარისკაცმა იცის, ვის უნდა ებრძოლოს და თუ ის საკმარისად ბრძენია, მტრის საბრძოლო ტაქტიკა ექნება შესწავლილი. ამინ. ძალიან ბევრი მორწმუნე მინახავს, რომლებთაც წარმოდგენაც კი არ აქვთ იმაზე, თუ ვინ დგას განსაცდელების უკან.
გულსატკენია. ძალიან გულსატკენია. პავლე ამბობს, რათა ზიანი არ მოგვაყენოს სატანამ, ვინაიდან ჩვენთვის უცნობი არ არის მისი ზრახვები, ეს არის მეორე კორინთელთა 2:11. ღმერთი ამბობს, ჩვენ ვიცით მისი ზრახვები. აი რატომ არის ისრაელი მსოფლიოში ერთ-ერთი უძლიერესი სახელმწიფო, რატომ? როგორ უძლებს ასეთი პატარა ქვეყანა ამდენ უბედურებას და თავდასხმას? იმიტომ რომ მას მთელ მსოფლიოში საუკეთესო სადაზვერვო სამსახური აქვს. მათ ყველაფერი იციან თავიანთი მტრების შესახებ. მათ არასდროს აკვირვებდათ მტრის მიერ გადადგმული ნაბიჯები. პავლე ამბობს, რომ ჩვენც ასე უნდა ვიყოთ. ჩვენთვის ნობი არ უნდა იყოს მტრის გზები. ჩვენ გმართებს მისი ტაქტიკის და ზრახვების ცოდნა. შეგიძლიათ თქვათ ამინ. საიდან ვიცით სატანის ტაქტიკა? იოანეს 10 საათში იესო ამბობს, ქურდის მიზანია რომ მოიპაროს, მოკლას და მოსპოს. ჩემი მიზანია რომ სიცოცხლე ჰქონდეთ მათ და უხვად ჰქონდეთ. იოანეს სახარების 10 თავში იესო ქურდს უწოდებს სატანას და მის დამქაშებს. მოგვიანებით კი მას წუთის სოფლის მთავარი უწოდა. პავლე მას ამ საუკუნის ღმერთად მეორე კორინთელთა 4:4 და ჰაერის ძალთა მთავრად ეფესელთა 2:2 მოიხსენიებს. განსაცდელები და სირთულეები განეკუთვნებიან კატეგორიას მოიპაროს, მოკლას და მოსპოს და წარმოიშობიან ეფესელთა მიმართ წერილში აღწერილი ბოროტი ძალების მოქმედების შედეგად. მეორეს მხრივ, იესოს მიზანია გააცხადოს მამის ნება, ასე რომ უნდა იცხოვრო ღმერთის სრული სისავსით, ეს არის მისი ნება, ამინ. როდესაც რაიმე სახის ტანჯვას და სირთულეს შეხვდები, ფილტრად გამოიყენე იოანეს 10:10, რათა განსაზღვრო, ვინ დგას ყოველივე ამის უკან, ღმერთი თუ მტერი. თუ კი ეს განსაცდელი გულისხმობს მოკლას, ქურდობას ან განადგურებას და მას ფილტრში გაატარებთ, მიხვდებით, რაც არ უნდა მოიმოქმედოთ, მიხვდებით, რომ ღმერთთან არაფერი აქვს საერთო. ისე მოიქცეთ, როგორც ამას ამ გაკვეთილებზე გასწავლით. იცით, ერთ-ერთი სფერო, სადაც ბევრი ქრისტიანი განიცდის პრობლემას, არის სირცხვილის, მსჯავრდადების და ბრალის გრძნობა. ამის გამო ისინი არ არიან პროდუქტიულები მეფობაში. მოდით განვიხილოთ მათი წყარო, კარგი? თავდაპირველად ეს გავატაროთ ფილტრში და წავიკითხოთ ღმერთის სიტყვა. რომაელთა 8:31-35 მუხლები ასე ამბობს, ვინ გაამტყუნებს ღმერთის რჩეულებს? ღმერთი გამამართლებელი? არა, მან თავად მოგცა უფლება მასთან დგომისა. ვინ დაგვდებს მსჯავრს? ქრისტე იესო? არა, რადგან ის ჩვენი ცოდვების გამო მოკვდა და ღმერთის მარჯვნივ ზის და შუამ დგომლობს ჩვენთვის. მას ვინ გდებს მსჯავრს? ღმერთი? არა, ამბობს პავლე, ღმერთი ამართლებს მათ. მას ვინ გდებს მსჯავრს? იესო ქრისტე? პავლე ამბობს, არა, ძახილის ნიშანი. ის ჩვენი ცოდვების გამო მოკვდა და ღმერთის მარჯვნივ ზის და შუამ დგომლობს ჩვენთვის. ის არ გდებს მსჯავრს. ძმების ბრალდებელი სატანაა და არა ქრისტე იესო არ გდებს მსჯავრს. იგი არ აღძრავს ჩვენს სირცხვილის და დანაშაულის გრძნობებს. რატომ მოგთხოვს ღმერთი პასუხს იმაზე, რაც უკვე გვაპატია? შეგიძლია თქვათ ამინ. აბა დაფიქრდით. ღმერთმა იესო ქრისტე მაშინ წარმოგზავნა, როცა შენ ჯერ კიდევ მისი მტერი იყავი. იესო დათანხმდა ამის გაკეთებას და სულიწმიდამ აღასრულა ეს საქმე. და ახლა რატომ დაგდებს მსჯავრს, мама ღმერთი? ან სულიწმიდა რატომ ჩაგაგდებს სირცხვილში, როცა შენ ღმერთის მტერი კი არა, უკვე მისი შვილი ხარ? წავიკითხოთ ებრაელთა 19:14 მუხლი. მითუმეტეს სისხლი ქრისტესი, რომელმაც საუკუნო სულით შესწირა ღმერთს თავისი უბიწო თავი, განწმენს ჩვენს სინდის მკვდარი საქმეებისაგან, ცოცხალი ღვთის სამსახურისათვის. ქრისტეს მსხვერპლმა არა მხოლოდ ჩვენი ცოდვები წაშალა ღმერთის წინაშე, არამედ ჩვენი სინდისიც განწმინდა ცოდვების ბრალის, სირცხვილისა და მსჯავრდადებისაგან. მეგობარო, თუ შენ მისთვის ცოცხლობ და ისრაფი დაემორჩილო მის სურვილებს, მაგრამ კტანჯავს წარსულის ცოდვებისაგან გამოწვეული გრძნობები და აზრები, იცოდე, რომ ეს ღმერთისაგან არ არის, ისინი მტრისგან გამომდინარეობენ, შეგიძლიათ თქვათ ამინ. თუ თქვენ ასე მოინანიეთ ცოდვები, იცი ჯონ, ის რაც მე გავაკეთე საშინელებაა. მაშინ რა, იესოს ადგილს დაიკავებ და თავად გადაიხდი ცოდვის საფასურს? აბა მითხარით, თქვენ მიერ გაღებული ცოდვის საზღაური როდის იქნება საკმარისი ცოდვების გამო სასყიდლად? იესო მიტვირთა ეს სირცხვილი, იესო მიტვირთა ეს ბრალი. მახსოვს, ერთხელ ასე ვლოცულობდი, ღმერთო ძალიან მცხვენია, და უფალმა მიპასუხა, ეს ჩემგან არ არის. მან მითხრა, ჯონ, მე ვიტვირთე შენი სასჯელი. გაოცებულმა წამოუძახე, ღმერთო ჩემო, ეს არასოდეს დამავიწყდება. ეს სიტყვები ყოველთვის მე მახსოვრება. სირცხვილი, ბრალი და მსჯავრდადება ღმერთისაგან არ გამომდინარეობს. ახლა დრო არ ვთქვათ ამინ. ამასთანავე მოდით დავიცვათ ბალანსიც. უკიდურესობაში ნუ გადავარდებით. ჩვენი მამა მაინც გვჯის. ებრაელთა მიმართ 12:5 ასე ვკითხულობთ. შილო უფლისაგან წრთნას ნუ უგულებელ ყოფ და მის მხილებას ნუ წაუყრუებ. იცით, მე მიმიღია უფლისაგან მხილება. ამის მიღება ძალიან რთულია. და როცა ასე ხდებოდა, ამას მერჩინა ვინმეს, მაგრად ვეცემე. ეს ძალიან ძიმე იყო ჩემთვის. უმჯობესია არ გამოვიწვიოთ მამის უკმაყოფილება.
გესმით ალბათ რაც მაქვს მხედველობაში. ის ორი მიზეზის გამო გამხილებს და ორი მიზეზის გამო უნდა ჩვენი გამოსწორება. პირველი გჯის ურთიერთობების აღდგენის მიზნით და მეორე გჯის რათა უფრო მეტად დავემსგავსოთ მას და არა იმისათვის რომ მოკლას გაგზარცოს და გაგვანადგუროს. გახსოვდეთ რომ ჯავრდადებას და გამოსწორებას უსიამოვნო შეგრძნება ახლავს. ეს არ გვანიჭებს კომფორტის შეგრძნებას. ეს პროცესი მტკივნეულიც კია. ორივე ერთნაირი შეგრძნება ახლავს. ორივე მტკივნეულია წავიკითხოთ ებრაელთა მიმართ მე-12 თავის მე-11 მუხლი. ყოველგვარი წრთნა ამჟამად სიხარულად კი არ გვეჩვენება არამედ მწუხარებად. უფლისმიერი წრთნა მტკივნეულია. მაგრამ რა შემდგომარეობს განსხვავება? ამ ორ გრძნობას შორის უდიდესი განსხვავება არსებობს. მსჯავრდება სიტუაციიდან გამოსავალ გზას არ იძლევა, ის ქტოვებს სირცხვილში, ბრალდებაში და ცდილობს მუდმივად მსჯავრის ქვეშ გამყოფოს. გამოსწორება კი ყოველთვის გამოსავალს გვთავაზობს. ამ გზას მონანიება ჰქვია, ესე იგი აზრის, შეხედულებების და გულის დამოკიდებულების შეცვლა. ო, ღმერთო, მეტად აღარ მოიქცევი ასე ცუდად, აღარ ვილაპარაკებ ამ ადამიანზე, გესმით? იოანე წერს: შვილო ჩემო, ამას წერთ იმისათვის, რომ არ შეცოდოთ, ხოლო თუ ვინმე შეცოდავს, ყვავს შუამდგომელი მამის წინაშე, მართალი იესო ქრისტე. მისი სახელია იესო. ყურადღება მიაქციეთ, რომ იოანე არ ამბობს, როცა სცოდავთ. არა, მიზანი მდგომარეობს შემდეგში, არ შესცოდოთ, მაგრამ გავიმეორებ, თუ ვინმე შესცოდავს, ყვავს შუამდგომელი მამის წინაშე მართალი იესო ქრისტე. რატომ არის მიზანი არ შესცოდოთ? ვინაიდან ცოდვა ვეღარ იბატონებს თქვენზე, წერს პავლე, რამე თუ მადლის ქვეშ ხართ. ამიტომ ჩვენი მიზანია არ შევცოდოთ. ღმერთის მადლი ამ მიზნის მიღწევაში გვეხმარება. მადლი ძალას გვანიჭებს ქრისტეს მსგავსად ვიცხოვრობთ, მაგრამ თუ კვლავ ხაზს გავუსმებ შევცოდავ, შეგვიძლია მაშინვე მივიდეთ ღმერთთან და ვირწმუნოთ მისი სიტყვა. ჩვენ ყავს შუამდგომელი, გესმით ჩემი? მუდამ გვახსოვდეს, რას ამბობს ბიბლია. თუ ვაღიარებ ჩვენს ცოდვებს, მაშინ ის სარწმუნო და მართალი მოგვიტევებს და განწმენს ყოველი უკეთურებისაგან. რას ნიშნავს სარწმუნო? სარწმუნო ნიშნავს, რომ ის ყოველთვის მოგიტევებს მიუხედავად იმისა, რამდენჯერ დაეცემი. რას ნიშნავს მართალი? მართალი ნიშნავს იმას, რომ მოგიტევებს მიუხედავად იმისა, ვინ ხარ და რა გააკეთე. ცოდვისაგან დაბინძურებული სინდისი მორწმუნეს ხელს უშლის იმეფო ცხოვრებაში. იესოს სისხლი წმენს ყოველგვარი ცოდვისაგან. უნდა ვთქვათ, განწმენდილი ხარ ქრისტეს სისხლით. ქრისტეს სისხლი გვაშორებს ცოდვას ისე, როგორც აღმოსავლეთია დასავლეთს დაშორებული. Amen. თუ შეცოდე, მაგრამ აღიარე და გულით მოინანიე, მაშინ ღმერთი ისე გიყურებს, თითქოს არც არასდროს შეგიცოდავს. ფიქრობ, ხმამაღლა უნდა ვილაპარაკოთ ამის შესახებ. Amen. Sickness, disease and physical ავადმყოფობა, დაავადებები და ფიზიკური უძლურებანი ჩემი აზრით კიდევ ერთი რთულისფეროა ქრისტიანისთვის. მოდით წავიკითხოთ, რას წერს მეფსალმუნი ამის შესახებ. ადიდე სულო ჩემო უფალი და ნუ დაივიწყებ რაც კეთილი გიყო. რა სიკეთეზეა საუბარი? ის არის შემდობელი ყველა შენი ბრალისა, მკურნალი ყველა შენი სნეულებისა. ასმეორე ფსალმუნის მეორე მესამე მუხლები. კარგად მოისმინეთ, მკურნალი ყველა შენი სნეულებისა. Listen to these words. Who heals? კიდევ ერთხელ მოისმინეთ. მკურნალი ყველა შენი სნეულებისა. It doesn't say who heals. აქ არ წერია მკურნალი ზოგიერთი შენი სნეულებისა. Who heals? არამედ მკურნალი ყველა შენი სნეულებისა. Doesn't say most diseases. არც წერია სნეულების უმეტესი ნაწილისა, არამედ ყველა სნეულებისა. რატომ? ესაიას წიგნში ჩვენ ვკითხულობთ, მაგრამ იტვირთა მან ჩვენი სნეულებანი და ჩვენი ტკივილებით დაიტანჯა და მისი ჭრილობებით ჩვენ განვიკურნეთ. რა არის სნეულებანი? ორიგინალის მიხედვით ეს არის ავადმყოფობა, წუხილი, დაავადება. ამას ბიბლიის გაფართოებული თარგმანიც ამყარებს. ნამდვილად ჩვენს გამო იტვირთა ჩვენი სნეულებანი, ანუ ავადმყოფობა, დაავადება და მწუხარება. მისი იარები ჩვენ განვიკურნეთ. და თუ განვიკურნეთ, ესე იგი განკურნებულები ვართ. თქვენი თქვით, ეს ჩემთვის ექიმს არ უთქვამს. მე პატივს ცემ ექიმებს და თქვენც პატივს უნდა სცემდეთ მათ. მაგრამ ექიმი ღმერთი არ არის. ღმერთის სიტყვას უფრო ერწმუნებით, თუ ექიმის დიაგნოზს. მე მადლობელი ვარ ექიმების, რადგან მათი მთავარი მიზანია დაეხმარნონ ღმერთს ადამიანების განკურნების პროცესში. ღმერთს არ სურს ვინმეს ავადმყოფნა, ეს მაქვს სურს. კარგი ქადაგება, ამინ. Webster's თარგმანში ასე ვკითხულობთ: ნამდვილად მან იტვირთა ჩვენი ავადმყოფობანი და მისი ჭრილობებით განვიკურნეთ. ბიბლიის ახალ ინგლისურ ვერსიაში ჩვენ ვკითხულობთ: მან აიღო ჩვენი ავადმყოფობანი და მისი ჭრილობებით განვიკურნეთ. თუ განვიკურნეთ, ესე იგი განკურნებულები ვართ. სახარებაში ვერსად ვერ ნახავ ქრისტესთან მისულ პიროვნებას, რომელსაც უარი უთხრეს განკურნებაზე. იესოს არასდროს უთქვავს: უნდა აიტანო ავადმყოფობა, რადგან мама ჩემი მისი მეშვეობით გასწავლეს, თუმცა მე მიყვარხარ, ნამდვილად მიყვარხარ. იესოს ასე არასდროს არ უთქვამს. That is pathetic. ეს სიტყვები აკმინებს იესოს, ჩვენს მკვდრეთით აღმდგარ უფალს, მოძღვარსა და მხსნელს.
თუ ფიქრობ, რომ ღმერთი ავადმყოფობების მეშვეობით რაღაცას გასწავლის, მაშინ რატომ მიდიხარ ექიმთან სამკურნალოდ? რატომ ებრძვი იმას, რასაც ღმერთი შენს სასიკეთოდ აკეთებს? თუ ფიქრობ, რომ ღმერთი ავადმყოფობების მეშვეობით რაღაცას გასწავლის, მაშინ აღარ წახვიდე ექიმთან? ხედავ, რამდენად არალოგიკურია ასეთი აზროვნება. Araperia tsudi imashi du ekimtan dadikha, radgan qvelas rtsmeni svadasvada done gaachnia. Zogi erti adamiani ekimis dakhmarebit ikurneba, asetia mati rtsmena da es shesanishnavia. Tsxebi ki chemi mshvenieris idadris misgavsat ikhtsevian, romelmats ekims utkhra. Ekimo zalyan miqvarkhart, gafasebt, magram ragats unda gitrat. Gmertva mitkhra rom gankornebuli var. Akhla 31 tseli tsadi gavida, rats chemi sidadris otskhalia da es mshvenivrat gamoiqureba. Amin. You'll never find it in the book of Acts. მოციქულთა საქმეების წიგნში ვერსად ვერ ვნახე ისეთი ადგილი, რომ ღმერთმა ადამიანს, რომელსაც განკურნება სურდა, უარი უთხრა. მოციქულებს არასდროს უთქვამთ, იცი მე მინდა რომ განკურნო, მაგრამ ღმერთს სურს რომ რაღაც გასწავლოს და გითხრას ამ ავადმყოფობის მეშვეობით. მე არ ვიცი. მათ არასდროს უთქვამთ ასეთი რამ, რადგანაც იესო უფლებას არაძლევდა ასეთი სულელური თეოლოგია გაევრცელებინათ. Ман убрало чехе да თავის მოწაფეებს, როდესაც ვერ შეძლეს პატარა ბიჭის ეპილეფსიისგან განკურნება და უთხრა: "უწმინო და გარყვნილო მოდგმავ, როდემდე უნდა გითმინოთ?" დაფიქრდით, იესო არ შეგიძლია ცოტა თანაგრძნობა გამოგეჩინა? იცით რა, სწორედ ეს არის თანაგრძნობა, რადგან სიყვარული სიმართლეს ამბობს. რა თქმა უნდა, სიყვარულით. მას უყვარდა თავისი მოწაფეები. იესო მათეუბნება: "ბიჭებო, ეს ტრადიციის და ცრუ თეოლოგიის ავადმყოფობაა, რომელიც გუპავს ადამიანებს, რომლებსაც ემსახურებით. ამიტომ გულწრფელად გეუბნებით. ახლა თქვენ არ გაქვთ რწმენა და იცით რა, თქვენ შეგიძლიათ მისი განკურნება, მაგრამ მოდი მე მივხედავ მას." ეს გაკვეთილი მოწაფეებმა იესოს განისწავლეს. სწორედ ამიტომ ვერ ხედავთ საქმე მოციქულთა წიგნში მსგავს რამეს. ეს სიყვარულის სულით კეთდებოდა. იცით, შევხედრივარ კრიტიკის სულით სავსე ადამიანებს. ისინი ადამიანებს ეუბნებიან, საკმარისი რწმენა რომ კონდეს განიკურნებოდი. მერტო ჩემო, ეს საშინელებაა. გაიგეთ, ბიბლია ამბობს რომ ჭეშმარიტებას ვლაპარაკობთ სიყვარულით. თქვენ ვერასდროს ეტყვით ადამიანს იმ სიტყვებს, რომელიც იესომ თავის მოწაფეებს უთხრა, მანამ სანამ მზად არ იქნებით იმ პიროვნებისათვის მოკვდეთ. იესომ მოკვდა ამ ბიჭებისათვის, თავისი მოწაფეებისათვის. ეს სიყვარულით გააკეთა. მან სიმართლე თქვა, სიყვარულით, სიყვარულით და სიყვარულით, და არა კრიტიკის სულით, ანდა საკუთარი სიმართლით, რომელიც ამბობს მე თქვენზე უკეთეს სივარ. კარგი ხადაგება, ამინ. მოდით მოვისმინოთ, რას ამბობს თესალონიკელთა მიმართ წერილი. თავად მშვიდობის ღმერთმა წმინდა გყოთ სრულად და მთლიანად. სული, სამშვინველი და სხეული დაცოლ იქნეს უმწიკლოდ ჩვენი უფლის იესო ქრისტეს მოსვლისათვის. ფიქრობ, გესმით, ღმერთისნებაა თქვენი განკურნება, ამინ. რა ვთქვათ გაჭირვებასა და სიღარიბეზე? ეს ბევრისათვის მესამე რთულის სფეროა. ზოგიერთ ადამიანს ღვთისმოსავობა ხელმოკლეობაში ცხოვრება ჰგონია, მაგრამ ეს სისულელეა. ასეთი აზროვნება წინააღმდეგობაში მოდის ფილიპელთა მიმართ წერილთან, მეოთხე თავის 19 მუხლთან, სადაც პავლე მოციქული ქრისტიან თანამსახურებს ეუბნება: "ხოლო ჩემი ღმერთი აღავსებს თქვენს ყოველ საჭიროებას თავისი სიუხვისამებრ ქრისტე იესოში." მიუხედავად იმისა, თუ როგორ მიდის საქმე წამყვან ბანკებში, კეპშენ სავალუტო ბირჟებზე, ჩვენი საჭიროებები დაკმაყოფილდება არა ეკონომიკური და საბაზრო მდგომარეობების მიხედვით, არამედ ღმერთის სიმდიდრის მიხედვით. თუ თქვენ ეს არიცოდით, 2008 წელს ღმერთის სიმდიდრეს და დიდებას არ განუცდია ესეთი კრიზისი, როგორც საფონდო ბაზარს. პავლე ლაპარაკობს ფინანსების შესახებ, მაგრამ ბიბლიის მიხედვით კარგი სახელი რა ჯობია, ცხებულებასაც კი. თუ გადასახადებს ვერ იხდით, როგორ ფიქრობთ, სახელს მოვიხვეჭთ? რა თქმა უნდა, არა. Перекит. Сахელი გვიტყდება. მაგრამ მინდა ერთ საკითხს მოვქინო ნათელი. ბიბლია ლაპარაკობს რომ ღმერთის სურვილი უფრო მეტია ვიდრე მხოლოდ ჩვენი საჭიროებების დაკმაყოფილება. ღმერთს უნდა რომ წარმატებულები ვიყოთ. ზოგიერთი ამბობს, იცი ღმერთი უბრალოდ აკმაყოფილებს ჩემს საჭიროებებს, მაგრამ ამას არ ასწავლის ბიბლია. ყური დაუგდეთ 90 წელს მიღწეული იოანეს ლოცვას. თუ საჭიროა ვინმეს მოусმინოთ, მაშინ არჩევანს გავაკეთებდი ისეთ ადამიანზე, როგორებიც არიან ორალ რობერტსი, დევიდ ვილკერსონი, ბილი გრემი. ასეთი ადამიანები მთელი ცხოვრების მანძილზე ღმერთის ერთგულები იყვნენ. ისინი არასდროს გახვეულან სკანდალში. თუ ეს ადამიანები რამე სიტყვიან, იცით რა, მათ უფრო ყურადღებით მოусმენ ვიდრე რომელიმე 95 წლის მქადაგებელს. იოანე ასეთ სიტყვებს ამბობს: "საყვარელო, ვლოცულობ, რომ კეთილი გზებით გევლოს და ჯამრთელად იყო, როგორც შენი სული დადის კეთილად." ყველაზე მეტად მსურს ის ამბობს. მერც ყველაზე მეტად სურს, რომ შენ მისი შვილი წარმატებული და ჯამრთელი იყო. მოდით კიდევ ერთხელ ვიტყვი. ყველაზე მეტად ვიდრე სხვა რამე. ახლა ვიღაც იტყვის, რომ ეს სულელურ სფეროს ეხება. არა, ის ამბობს, როგორც შენი სული დადის კეთილად, მინდა წარმატებული იყო ისე, როგორც შენი სული არის წარმატებული, ასე რომ აქ სულიერ წარმატებაზე არ არის ლაპარაკი, ამინ.
More than anything else. ყველაზე მეტად. ღმერთი არაზუიადებს თავის სიტყვას. ეს ღმერთის სულით შთაგონებული სიტყვაა. წმინდა წერილი ღვთისმსულიერია. ღმერთი ამბობს ყველაზე მეტად. ყველაზე მეტად მინდა რომ წარმატებული იყო და ჯანმრთელად იყო, როგორც შენი სული არის წარმატებული, გესმით რას ვამბობ? ხომ გესმით? Now what is true prosperity? რა არის ნამდვილი წარმატება? აყვავება? დიდი მანქანა და დიდი სახლი, ძვირადღირებული მანქანა თუ დიდრული სახლი? აქ ცოტა დავიბენი. არა, ეს არის ნამდვილი წარმატება, აყვავება. იცით რა არის ნამდვილი წარმატება? როდესაც შეგიძლია ხალხს დაეხმარო. ეს არის კონდეს იმდენი, რომ მხოლოდ შენი საკუთარი საჭიროებები კი არ დააკმაყოფილო, არამედ ის საჭიროებებით, რომლებიც შენი გავლენის სფეროში არსებობს. იცით მე მშვენიერი სახლი მაქვს. ღმერთმა მშვენიერი სახლით გვაკურთხა, მაგრამ ყველაზე დიდი კურთხევა, რომელიც ამ წელს მივიღე, იყო ის, რომ წიგნების მეშვეობით ჩვენ შევძელით 41 ქვეყნის 250,000 პასტორზე მოგვეხდინა გავლენა. კიდევ იცით რა მოხდა? ღმერთმა მოხდა შესაძლებლობა კამბოჯაში თავშესაფარი აღვეშენებინა ტრაფიკინგის მსხვერპლი გოგონებისათვის და ამავდროულად საზაფხულო სკოლაც გავხსენით. აი ეს არის ნამდვილი წარმატება. როდესაც ჯოპლინს ტორნადომ გადაუარა, უფალმა მოხდა შესაძლებლობა $40,000 გაგზავნა ხუცესისათვის. ახლა ეს ადამიანი სინათლეა მთელ ჯოპლინში, რადგან საჭიროებაში ყოფ ადამიანებს ეხმარება. აი ეს არის წარმატება და აყვავება, ამინ. Hallelujah, I just preached myself so good. კარგი ქადაგება. Well, we've run out of time. დრო ამოგვეწურა, ამიტომ შემდეგ მეცადინეობაზე გავაგრძელებთ. შევხვდებით მე-6 გაკვეთილზე. მე-6 გაკვეთილზე, რომლის თემაა აღიჭურვეთ, ვისაუბრებ თუ როგორ აღვიჭუროთ სულიერი ბრძოლისათვის და ისწავლეთ ყოველ განსაცდელში დაინახოთ ქრისტეს გამარჯვებაში მონაწილეობის შესაძლებლობა.